Geo Boys 300 ციფე როგორ არა ეს არის 300 ციფე არ გამაგია ისა Geo Boys და გაგი მე გაუბრაზდი გიგის და გაუქმო ისა და დავიწყეთ ახალი ისა და იქნება პირველი ვიდეო პირველი ბლოგი პირველი გაცნობა რა ვიცი პირველი ალექსის დატკელი ხელი და ვილაპარაკებ და ამ პირველ ბლოგში ვილაპარაკებ ჩვენ ახლა მოკლედ არო ხალი ხო, იმიტომ ჩვენ კომპიუტერები კი გვაქვს, თამაშები კი გვაქვს. ეგ მე ვთქვი ალექს დილას, რომ თორნიკეს აქვს ბევრი თამაში, რადგან ჩვენ არ ვაკაუნტი ვირუსი ჩაწერი და ჩვენ კომპიუტერები ცოტა არ დაგვაღალატებს ეს. აი ბიჭია, ჩვენ ამას კაპჩონას ვეძახით. ის არა, ხო? კაპჩონა! ლაიქების და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. და მე მინდა ძალიან ვთხოვ იმ გეიმერებს, რომლებიც არიან ჩაბეჟანიძე და ერთ-ერთი კანალის
წამყვანი Geo Gamer 700 TP. ეს ეს არის ძალიან მაგარი ადამიანები და Geo Gamer 700 TP-ს ვიდეოებს უყურებ. ერთი ასჯერ მაინც მაქნება ნანახი და აი ძალიან გვახალისებს რა მაყურებელს. აი ესე აი ძალიან სასაცილოა და ესე გვესალმება და მე ძრე ესეც ამბობს და ძალიან მაგარი ბოჭია, ძალიან ხიარული. Geogame tactics-ზე იტყვის ახლა თორზე. მოკლედ Geogame tactics-ზე რა ვთქვა ახლა 100%-იან let's play-ებს აკეთებს, მაგაზე კარგი let's play-ები სად მოიძებნება, მე არ ვიცი ახლა. არა, კი არ ვიცი სხვა არხებს, მაგრამ არ ვიცი რა, არ ამგონია რომ რომელიმე let's player-მა ახლა თუმეტეს კიო ქართველმა, როგორც იცით ახლა ქართველებს ისე ძალიან განვითარებული. არა აქვთ ის რა ქვია ასე gamer-ობა, მაგრამ ჩვენ ამას რა თქმა უნდა ხარ შეუწყობთ ახლა და იმედია მომავალში კარგი იქნება ეს საქართველოს იმედია კარგი ერთ-ერთი gamer-ების ახალგაზრდობა და მოკლედ Geo Game Tactics-ის კარგი let's play-ები და საქართველოს გინა მოიწვის და არ იყოს ესეთი ჩაჩუმებული ყველაფერში და გვინდა რომ საქართველოს აი აღიდგინოს ის ტერიტორიები რომლებიც დავკარგეთ ჩვენ და Geo Gamer-ში გასაჭიროა უკვე ნამდვილად არ ვიცი რა მგონი ერთ-ერთი ყველაზე კარგი არ არია ძალიან მაგარი ადამიანი იყო შენი ჯერია და იყო ძალიან მაგარი ადამიანი. აჰა, ეხლა რაღაცა საქმე მაქვს. მოკლედ ეხლა როგორც იცით, თითქმის უკვე 9 საათია. ამ ვიდეოს თუ უყურებთ, ზუსტად ინტერესანტ გამოვიდა საქართველოსში თუ ხარ, ან ბათუმში, თბილისში, რამეში და ისა მოკლედ რა თუ მოგეწონება ჩვენი ვიდეოები და ლაიქით და დაბსკრაიბებით. თქვენ დანიყო ბიოოისი. ალექს უცკირიძე, თორმეგეს ახალოზე. გიგე გურიტიშვილი. ნახვამდის. კარგად.